კანადაში ტორნადოს შედეგად 30 ადამიანი დაშავდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, სტიქიამ ქვეყნის დედაქალაქი ოტავა და ქალაქი გატინო დააზარალა. დაზიანდა შენობები, ქარმა მოგლიჯა ხეები. დაშავებულთაგან 5 კრიტიკულ მდგომარეობაში იმყოფება. 5 ბალიანი შკალის მიხედვით ტორნადო მეორე დონეს შეფასდა. ქარის საათში 200 კილომეტრი საათის სიჩქარით მოძრაობს. კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ მოსახლეობას უსაფრთხოების ზომების დაცვისკენ მოუწოდა.